საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია სილკნედი. გამარჯობა. ჩვენ ვაგრძელებთ გაკვეთილს ძველი აღმოსავლური ცივილიზაციების შესახებ და დღეს ვისაუბრებთ შუამდინარეთის, უფრო კონკრეტულად შუმერების შესახებ. Ძველი ბერძენი გეოგრაფები შუამდინარეთს, იგივე მესოპოტამიას უწოდებდნენ დინარეების, ტიგროსა და ევფრატს შორის არსებულ დაბლობს, რომელსაც ჩრდილოეთით და აღმოსავლეთით ესაზღვრებოდა სომხეთისა და ირანის მთიანეთი. დასავლეთით სირიისა და არაბეთის ნახევრად უდაბნოები. Სამხრეთით კი სპარსეთის ყურე. Სწორედ შუამდინარეთის სამხრეთით ჯერ კიდევ მეოთხე ათასწლეულისათვის დასახლდნენ ამ ტერიტორიაზე ძველი შუმერები. Შუამდინარეთში ჯერ კიდევ მეოთხე ათასწლეულში ჩამოყალიბდა პირველი ცივილიზაციები და გაჩნდა აქ ქალაქ-სახელმწიფოები. საფუძველი ჩაეყარა ერთ-ერთ პირველ დამწერლობას. Ზოგადად ამ ტერიტორიაზე, მიუხედავად იმისა, რომ ეგვიპტისაგან განსხვავებით უფრო ადრე მოხდა წარმოებლური მეურნეობის ჩამოყალიბება და მე გულისხმობ წარმოებლურ მეურნეობაში მიწათმოქმედებას, ხელოსნობას, მესაქონლეობას და მეტალურგიას, სახელმწიფოების ჩამოყალიბება ეგვიპტისაგან განსხვავებით გაცილებით გვიან დაიწყო. Ამის მიზეზი დღემდე არ არის ცნობილი. Უძველესი დროიდან მე გულისხმობ ცხადია მე-4 ათასწლეულ, შეგახსენებთ რომ მე-4 ათასწლეული მოიცავს პერიოდს მე-14 საუკუნიდან 23 საუკუნემდე. სხვადასხვა ტერიტორიიდან ხდებოდა ჩამოსახლება სხვადასხვა ტომების და მათ შორის შუმერებისაც. Თუმცა უნდა ითქვას, რომ შუმერების ისტორიის საწყისი პერიოდი დღემდე ბურუსით არის მოცული. Მიუხედავად იმისა, რომ ისტორიკოსებმა თუ არქეოლოგებმა დიდი ძალისხმევა და ენერგია დახარჯეს იმაზე, თუ საიდან წამოვიდა, გაერკვია თუ საიდან მოდიოდა ეს ხალხი, სად იყო მათი პირველი სამშობლო და საერთოდ ვინ იყვნენ შუმერები, დღემდე გამოცანად რჩება ეს საკითხი. თუმცა ჩვენთვის დღეისთვის ცნობილი არის თუ როგორ გამოიყურებოდნენ შუმერები, რა საქმიანობას მისდევდნენ, როგორ წერდნენ, როგორ ზრდიდნენ თავიანთ შვილებს. Შუმერი ტომები, რომელიც როგორც უკვე აღვნიშნე მე-4 საუკუნის მეორე ათასწლეულიდან უკვე მოვიდნენ შუამდინარეთში, დასახლდნენ შუამდინარეთის სამხრეთ ნაწილში. ძირითადად შუამდინარეთის სამხრეთ ნაწილს ბაბილონეთი ეწოდებოდა და სწორედ ბაბილონეთის ჩრდილოეთ ნაწილი ატარებდა აქადის სახელწოდებას, ხოლო სამხრეთ ნაწილი შუმერის სახელს. შუმერებს ახალ სამშობლოში გარდა ნოყიერი მიწებისა, რომელიც ჯერ კიდევ აუთვისებელი იყო, დახვდათ უხვი თიხა და ლერწამი. სამაგიეროდ ეს ტერიტორია ღარიბი იყო ხეტყით, სამშენებლო მასალით და ასევე მადნეულით, რომლის საფუძველზე შეიძლებოდა მეტალურგიის შემდგომი განვითარება. შეიძლება უცნაურად მოგეჩვენოს და შუმერებისათვის მოძრავ ქონებას წარმოადგენდა სახლის კარი, რომელსაც ახალ საცხოვრებელ ბინაში გადასვლისას თან ატარებდნენ და ეს გამოწვეული იყო სწორედ ხეტყის მასალის დეფიციტით. Შუმერებმა თანდათან დაიწყეს გამოყენება გამოუწვავი თიხის, იგივე ალიზის. Სწორედ მისგან აგებდნენ ისინი სახლებს, რომელთაც ყოველ წელს ლესავდნენ თიხით, რათა არ დანგრეულიყო. ჭარბი თიხა, რომელსაც როგორც უკვე ნახეთ იყენებდნენ როგორც სამშენებლო მასალად, ისევე ჭურჭლის დასამზადებლად, შუმერებს აფიქრებინა, რომ მისგან შეიძლებოდა საწერი მასალის დამზადებაც. და შუმერებმა დაიწყეს უკვე მოზელილი თიხისაგან თხელი ბრტყელი ფირფიტების დამზადება, რომელზეც უკვე წვერწამახული ჩხირით კაწრავდნენ გარკვეულ ფიგურებს. მეცნიერებმა შუმერულ დამწერლობას ლურსმული დამწერლობა უწოდეს. Ერთ-ერთი პირველი სოფლიოში ერთ-ერთი პირველი დამწერლობის ნიმუში სწორედ შუმერებს ეკუთვნით და ეს არის სამიწათმოქმედო ალმანახი,
სადაც აღწერილი არის ძველი შუმერების სამეურნეო საქმიანობა, რეკომენდაცია, არჩევები მიწის მორწყვასთან დაკავშირებით, მიწის განოყიერებასთან დაკავშირებით. საერთოდ პირველი წერილობითი ძეგლები შუმერების, რომელიც ჩვენ მოგვეპოვება, ეკუთვნით ტაძრის მსახურებს, ტაძრის მოხელეებს, რომლებიც ახდენდნენ ჩანაწერებს სასოფლო-სამეურნეო პროდუქტის განაწილებასა და განკარგვაზე. Მიუხედავად იმისა, რომ შუმერების ისტორია დაახლოებით 7000 წელს მოითვლის, უკაცრავად 700 წელს მოითვლის, მათ მაინც ვერ შეძლეს ერთიანი სახელმწიფოს ჩამოყალიბება. ძველი შუმერები განსაკუთრებული რელიგიურობით გამორჩეოდნენ. მათი წარმოდგენები გარემომცველ სამყაროზე, ღმერთზე, ადამიანის ბედზე, სამყაროს შექმნაზე შემდგომში აქტიურად აისახა ძველ აღმოსავლურ სხვადასხვა რელიგიებში. ისინი განსაკუთრებული დაუოკებელი სწრაფით გამორჩეოდნენ აეხსნათ სამყაროს საწყისი, თუ რაში მდგომარეობდა. შუმერები განსაკუთრებულ პატივს ემდნენ წარსულის გამოცდილებას და ცდილობდნენ წინაპართა ცოდნა გადაეცათ მომავალი თაობისათვის. ისინი განათლებას, თავის შთამომავლობას სატაძრო სკოლებში აძლევდნენ, სადაც გარდა ლურსმული დამწერლობისა ისწავლებოდა ასტრონომია, ახალგაზრდებს ასწავლიდნენ ვარსკვლავებით მოჭედილ ცაზე დაკვირვებას, მიწის ზუსტად აზომვას და სამეურნეო საქმეების წარმოებას. საყურადღებოა ის, რომ შუმერები მიიჩნევდნენ, რომ ადამიანის ინტელექტი და ცოდნა ძირითადად მის ყურებში იყო და ამით აიხსნებოდა ის, რომ შუმერულ ნახატებსა თუ გამოსახულებებში ადამიანები განსაკუთრებით დიდი ყურებით არის ასახული. გარდა ამისა, თავად შუმერი მეფეებიც ამჯობინებდნენ, ისინი არა საომარ მდგომარეობაში დაეხატათ, არამედ როგორც მშენებელი მუხლებზე ნახაზებით და თქვათ სამშენებლო პროცესში. ეს უკვე იმაზე მეტყველებდა, რომ ქვეყანაში პრიორიტეტული მშენებლობა იყო და არა ომი. ალბათ ამანაც განაპირობა ის, რომ ვერ მოხერხდა თავის დროზე თავად შუმერების მიერ ერთიანი შუმერული სახელმწიფოს ჩამოყალიბება, რაც ცხადია დიდ სამხედრო თუ საბრძოლო ძალისხმევასთან იყო დაკავშირებული. Практикулат ის რაც ვერ შეძლო შუმერებმა, შეძლეს აკადელებმა და ეს იყო სარგონი დიდაწოდებული. Sargon დიდი, მე შეგახსენებთ, რომ იგი იყო აკადელი, ხოლო აკადი კი შუმერების ჩრდილოეთით მდებარეობდა. აკადელები სემიტური ტომები იყვნენ და აი Sargon დიდად წოდებულმა ისარგებლა არსებული დაპირისპირებით ქურუმებსა და სამხედრო ბელადებს ლუგალებს შორის ცხადია შუმერებში და მან მოახერხა შუმერების ჩრდილოეთ ტერიტორიის დაკავება. Sargonმა ამის შემდეგ სწრაფად განახორციელა საკუთარი ჯარის რეფორმირება, თავისი მეომრები აღჭურვა შორსმსროლელი მშვილდისრებით, აქვე დავზიანე, რომ შუმერები არ იყენებდნენ ბრძოლის დროს მშვილდისრებს, ისინი ძირითადად ხმლებსა და შუბებს ხმარობდნენ. Და Sargon დიდმა შეძლო შუმერების სამხრეთ ტერიტორიის დაპყრობაც და მან თავს უწოდა შუმერებისა და აკადელების მეფე. შუმერებისა და აკადელების სამეფოს გაერთიანების საფუძველზე მოხდა გარკვეული ინტეგრაცია, შერწყმა შუმერებისა აკადელებთან. თუმცა საკმაოდ ხანგრძლივი დროით მსოფლიო ცივილიზაციაში, მსოფლიო კულტურაში დამკვიდრდა მათ მიერ შექმნილი ცივილიზაცია, რომელიც გაცილებით უფრო სიცოცხლის უნარიანი აღმოჩნდა, ვიდრე თავად ეს ხალხი. Შუმერების სახელთან არის დაკავშირებული ძალზედ მნიშვნელოვანი ასტრონომიული თუ მათემატიკური გამოთვლები. ჯერ კიდევ მესამე ათასწლეულისთვის უკვე შუმერები იცნობდნენ მარსს, ვენერას, იუპიტერს, სატურნს. ისინი ვარსკვლავებს ვარსკვლავედებში აჯგუფებდნენ. სწორედ შუმერების სახელთან არის დაკავშირებული რიცხვების 60-ეული ათვლა, ის რომ ჩვენ წრეწირს 360 გრადუსად ყოფთ, წუთებს 60 ამათ ხოლო საათს 60 წუთად. Სწორედ შუმერებმა მზეზე დაკვირვების შედეგად აღმოაჩინეს, რომ მზე მთელი დღის განმავლობაში გადის 160 დისკოს, ხოლო მთელი დღე-ღამის განმავლობაში კი 360 დისკოს.
ასე რომ შუმერების ცივილიზაცია, რომელიც დღემდე არ არის ცნობილი თუ საიდან მოვიდა კაცობრიობის ისტორიაში სამწუხაროდ ჯერ კიდევ მეორე ათასწლეულისათვის უკვე გაქრა ისტორიის ასპარეზიდან, თუმცა შუმერული კულტურა დღესაც აგრძელებს გარკვეული სახით თანამედროვე მსოფლიო კულტურის წიაღში არსებობას. მოდით გადავავლოთ ჩვენს მიერ ახსნილ მასალას თვალი, გავიხსენოთ რომ ძველი ბერძნები შუამდინარეც უწოდებდნენ დაბლობს, მდინარე ტიგროსა და ევფრატს შორის ქვეშ კიდევ შეგიძლიათ ნახოთ რუკა, რომ შუამდინარეთში, კერძოდ სამხრეთ შუამდინარეთში, ჯერ კიდევ მეოთხე ათასწლეულიდან დაიწყო სამიწათმოქმედო კულტურის ჩამოყალიბება და რომ აი ამ დროიდან იწყება შუმერული ტომების ჩამოსახლება და მათ საფუძველი ჩაუყარეს დიდ კულტურულ განვითარებას საერთოდ მთელს წინა აზიაში. შუმერებს არ შეუქმნიათ ერთიანი ცენტრალიზებული სახელმწიფო, თუმცა ისინი ქმნიდნენ ქალაქ-სახელმწიფოებს და საყოველთაოდ ცნობილი არის უძველესი შუმერული ქალაქები: ლაგაში, კიში, უმა, ნიფური და ურუქი თუ ური. რომ შუმერებს თავდაპირველად ქურუმები და სამხედრო ბელადები, ლუგალები მართავდნენ, ხოლო შემდგომ უკვე საომარი მოქმედებების გახშირებამ გამოიწვია ის, რომ შუმერებმა აირჩიეს მეფე და შემდგომ უკვე მეფე მემკვიდრეობითი წოდება და მდგომარეობა გახდა. დაახლოებით ძველი წელთაღრიცხვის 24 საუკუნისათვის შუმერების ტერიტორია დაიპყრო აქადელმა მეფემ სარგონმა, შემდგომში დიდაწოდებულმა, და სარგონ დიდის დროს შეიქმნა შუმერულ აქადური სახელმწიფო და შუმერები დროთა განმავლობაში ასიმილირებულ იქნენ ადგილობრივ აქადელ ტომებთან და ასევე სხვა ხალხებთან. ჩვენი დღევანდელი გაკვეთილი ამით დასრულებულია. მადლობა ყურადღებისთვის. ნახვამდის.